მოკლედ გიყვები რა, ლიკუნამ და ბუგიმ მაგარი ტუსოვკა აგდეს კლუბში. მთელი ქალაქი გაიჩითა. იმ დღესაგენა მე ჭკანომა, ლუცკომა და გამგებლის ბიჭმა მაგარი ქეიფი მოვაწყეთ მუხებში, ზღუდრი გვერდზე. სასტავები გაიჩითნენ კუპეებით, გალიანოებში და იამამოტოებში. ნუ დავეჩი რა. მაგარი პირამიდები მეცა, ჯექსონები, ხო და ბოსის მაიკაი. გამგებლის ბიჭით მანქანით და დავაპოტინეთ, დავვარდით ეგრევე მესამეთი. მაგარი მანქანა ყავს, აძინაცეტი ყავს, საჭემიონკებითა და დინამოს ფარები უკიდია კიდე. ნუ იმინა მაგრა ვიგულავეთ. სასტავმა ესე იგი ბლექ ლებელები და ჯინ-ტონიკები თავზე დავისხით. მერე გვიან დრაგები გაიჩითა და გაითიშა სასტავი ვაფშე. ნინიკო დინამიკზე ადიოდა და იხდიდა რა, კლუბის დაცვა გადაირია კაროჩე. მოკლედ ა მაგრა ვიჯეჯილეით რა. 20 არი რო ჩავცალეით, კაკრასა გაიჩითა მახოს გოგოით. ლეღვის ხეზე არა ვიდა ბიჭო. ავარდენ ბიჭები შემუახიეს ტანსაცმელი. გამოშტერდეს უნდა მენახირეები მაგის დედავაკი. მოკლედ გუშინდელის მერე თავი მისკდება რა, ჯერ ვერ მოვედი აზზე, ერთი ცივი იოგურტი უნდა შევჭამო ეხლა ხილის ან რამის. აუ, მაგარი სუშნიაკი მაქვს რა, მაგის დედავატირე. თავი კიდე ბოინი ძაღლივითა მაქვს გასიებული. მაწონი თუ არ შევჭამე არ მეშველება არაფერი. კაროჩე რა, ქალაქი, სოფელი, ერთი რა.